მოდი ვნახოთ როგორ ტრანსფორმაციაში შედიხარ. ესე იგი, საერთოდ მოსალოდნელია მეგობრებთან ერთად, ან ნათესავებთან. ძალიან ნაცნობ ადამიანებთან სასიამოვნო შეხვედრები. ტრანსფორმაცია ნამდვილად გელოდება და ეს არის ცხოვრებისეული ტრანსფორმაცია, ბედის ტრანსფორმაცია. თუ გქონდათ გულის ტკივილი, იმედგაცრუება ან ვინმეს უარყოფითი გავლენის ქვეშ იმყოფებოდით, ხო? შეძლებთ ამ ყველაფრის გადალახვას და საბოლოოდ გათავისუფლებას აი ამ ნეგატივისგან. კიდევ ვნახოთ. ნუ აქ უკვე ხედავთ მე რამდენად გვხვდება, ხო, ეს არკანი თქვენს ცხოვრებაში არსებული სირთულეები თუ გქონდათ, დასასრულს უახლოვდება მეგობრებო და ნამდვილად ეს არის დასასრული აი ამ ნეგატიური ცვლილებების, მაგალითად პირად ცხოვრებაში, რომელიც გქონდათ. ყველაფერი როგორც ჩანს ძალიან კარგად ლაგდება. გახსოვდეთ, რომ ყოველთვის ყველაზე ბნელი ღამეც განთიადის წინ არის და გამარჯვების ენერგია უკვე თქვენს მხარეს დგას ძალიან მალე, ძალიან ბევრი რამე საუკეთესოდ თქვენს სასარგებლოდ შეიცვლება. ძვირფასებო, საერთოდ ჩანს, რომ ნახეთ, ტუზიც და პაჟიც. ეს ნიშნავს იმას, რომ შეძლებთ გამარჯვებას ვინმეზე ან სიტუაციაზე და სასურველი შედეგის მიღწევას შეძლებთ. აი თქვენი არკანები ძალიან პოზიტიურია დღეს, გოგოებო. და ნახეთ, სასიყვარულო ურთიერთობებში გაქვთ ასევე გამარჯვება, ბედნიერება მოდის თქვენს ცხოვრებაში, ძალიან დიდი სიყვარული, ერთიანობა და იქნებით ან წყვილში, ან უბრალოდ გელოდებათ შერიგება, ან კარგი შეხვედრა და შეხედეთ ისევ არკანი მზე. ვიღაცას ორსულობა ელოდება საერთოდ. ვიღაცა გადაწყვეტილებას თქვენ სასარგებლოდ მიიღებს, რომ იცოდეთ. კი, იმიტომ რომ სამსჯავრო გაქვთ, იცით, თქვენ გაიარეთ თქვენი რთული გაკვეთილები, უკვე გავლილი გაქვთ ეს გაკვეთილები და აბარებთ გამოცდებს და ყველაფერი ჩაბარებულია, ჩათვალეთ, გამოდიხართ აი ამ ნეგატიური საშინელი მოვლენების შემდეგ გაქვთ, შეხედეთ, ერთიანობა, გამარჯვება, ბედნიერი დღეები გელოდებათ. აი რაც ხელს გიშლიდა, აბსოლუტურად ყველაფერი თითქოს ყველა დანებდა, ხვდებით, თქვენ სასარგებლოდ მუშაობს სიტუაცია დღესდღეობით, მეგობრებო. და რვა კვერთხიც და აბსოლუტურად იქნებით ახალ ენერგიებში. ძლიერდება სხვათა შორის თქვენი ფინანსური არხი და რა თქმა უნდა მატულობს შემოსავლის შესაძლებლობები, ბალანსირდებით იმაში, რაშიც არ გქონდათ ბალანსი, რაც აქამდე იყო გაჩერებული. წარმატებები ჩვენ.